Шуакалакши атицлис шемдег популярული сериали шецвлили сахелцодебит брундеба маз ღამის შოუს სტუდია მოამზადებს. Ვინ არიან მსახიობები და ბრუნდება თუ არა სრული გუნდი დაიწყება თუ არა გადაღებები და რატომ გადაწყდა პროექტის განახლება. Პირდაპირ ეთერში ღამის შოუს სტუდიის გენერალური მენეჯერი დავით გოგიჩაიშვილი შემოგვიერთდა, რომელიც შუაქალაქის დაბრუნებასთან დაკავშირებით ყველა შეკითხვას უპასუხებს და ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო. Დათო, რატომ გადაწყვეტთ პროექტის გაგრძელება? Ძველი გუნდი იმუშავებს სერიალზე. Როგორი იყო მსახიობების რეაქცია, როდესაც სერიალის აღდგენასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების შესახებ შეიტყვეს? Იმდენი შეკითხვა მომაყარე, ერთად მაკარო, შევეცდები რომ თავიდან გავყვეთ, არ დამავიწყებ, არ დამავიწყდეს. დიდი ხანი გავიდა მას შემდეგ, რაც შუა ქალაქში ეს ჩვენი სიტუაციური კომედია, ჩვენი სერიალი ეთერში აღარ არის. ეხლა ნუ გამეორებები გადის და თითქმის ისეთივე პოპულარულია დღეს როგორც თავის დროზე იყო. Გარდა ამისა, ბევრმა სხვა ფაქტორმაც გადაგვაწყვეტინა, რომ ნუ სიტუაციურ კომედიას თითქოს ღამის შოუს სტუდია კარგად აკეთებსო, ამბობენ და როცა ვთქვით, რომ მოდი გავაკეთოთ სიტუაციური კომედია, ერთ-ერთმა ჩვენ გარმა თქვა, რომ შუა ქალაქში ხوار გავაკეთოთ რაღაცა 10 წლის შემდეგ და ესეთი განახლებული ვარიანტი, ყველანაირი სახის რეაქცია რაც კი შეიძლება იყოს, მოიცა ბიჭო, არა კი, მაგრამ ესე სხვა ფორმატით და ასე შემდეგ, ყველანაირი სახის რეაქცია გავიარეთ, შემდეგ რაღაცა ფოკუს გუფებთანაც გადავამოწმეთ და ბოლოში გადავწყვიტეთ, რომ კი გავაკეთოთ სერიალი შუა ქალაქში 10 წლის შემდეგ. Იმუშავებენ ღამის შოუს სტუდიის სცენარისტები. ეს იქნება ძველი პერსონაჟების, ანუ სახეების, ჩვენი გმირების, ირაკლი ჩხეიძე, დებიღლონტები, სანდრო, ანანო და ასე შემდეგ. 10 წლის შემდეგ მოკლედ რა სად წავიდნენ ცხოვრებაში და რა სიახლეები იქნება, დათო პროექტში იქნებიან ახალი მსახიობებიც და უფრო კონკრეტულად რომ გითხრა, თქვა სახელები და გვარები სცენარისტების. კონკრეტულად სცენარისტების სახე დამდგმელი რეჟისორი იქნება გოჩა კორხელაური, ჩვენი აზრით შუა ქალაქში ის შემთხვევაში ის რაღაცა უცვლელი დამდგმელი რეჟისორია. სცენარისტების, ნუ ძალიან ბევრია და სახელების და გვარების ჩამოთვლას არ დავიწყებ, ვინმე არ ახალი მსახიობები თუ შემოგიერთებიან. ახალ მსახიობებს რაც შეეხება, ეხლა თუ ეპიზოდურ როლებში დაგვჭირდა, პარალელურად გვაქვს კასტინგი და თუ ვიღაც აი გოგის, გოგო მაგალითად, ან ირაკლისა და მარიკას შვილები, ესეთი გადაღებები როდის დაიწყება სერიალის განუყოფელი ნაწილია, რა თქმა უნდა, ამ ახალ მსახიობებსაც შემოვიყვანთ. გადაღებები გუშინ ჩავწერეთ საცდელი სერია, ერთი სერია საცდელი და რაღაცა მოეწონათ და ბედნიერები ვართ. იმ კვირაში უკვე ვიწყებთ პირველი საეთერო სერიის ჩაწერაზე მუშაობას. Და ბოლოს დათო, რატომ უნდა უყუროს მაყურებელმა მაინც და მაინც შუა ქალაქს 10 წლის შემდეგ? არ უნდა უყუროს, ჩვენ არა გვაქვს ესეთი, ჩვენ არ განვეკუთვნებით პროდიუსერების თუ მენეჯერების იმ კატეგორიას, რომლებიც ამბობენ, რომ აეხლა ჩვენი პროექტი იქნება და ეს იქნება ყველაზე სუპერ რეიტინგული და ცა გაიხსნება და რაღაც ახალი ეტაპი დაიწყება. პირიქით, ჩვენ ცოტა თავმდაბლობით გამოვირჩევით და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ეს იყოს რეიტინგული და ხალხმა შეიყვაროს და ასე შემდეგ. და რატომ უნდა უყურონ ეს ტელემაყურებლის მიმართ უფრო არის დასმული ეს შეკითხვა, ვიდრე ჩემი აზრით ჩვენს მიმართ? ანუ რას თავაზობთ, ამას გულისხმობდი ბუნებრივი ამ შეკითხვაში. Карг ძალიან დიდი მადლობა ღამის შოუს სტუდიას გენერალური მენეჯერი დათო გოგიჩაიშვილი პასუხობდა მაესტრო შეკითხვებს.